მოგესალმებით. თქვენი ყურებთ გადაცემა #ზოგადებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაგურაძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ #ებს გადაცემის პირველ ნაწილში ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ, კანონსა და მაუწყებლობის შესახებ. კანონში დაგეგმილ ცვლილებების შესახებ მოგიყვებით. დღეს ამ კანონ პროექტის საკომიტეტო მოსმენა გამართა პარლამენტში. დეტალებს გადაცემის პირველ ნაწილში მარიამ გოგოსაშვილი გვეტყვის, ის საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის აღმასრულებელი დირექტორია. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის საბიუჯეტო კომიტეტის მიერ მომზადებულ კანონპროექტზე გიორგი ხატიაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. კანონპროექტი საქართველოსთვის გამოყოფილი დახმარების 15%-ის გააყინვის საკითხსაც მოიცავდა. ამ საკითხზე დისკუსიები ფართოდ მიმდინარეობს, თუ რამდენად რეალურია ფინანსური სანქციების დაწესება საქართველოსთვის და მოვლენების როგორ განვითარებას უნდა ველოდოთ. თემაზე გადაცემის მეორე ნაწილში სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. გადაცემის მესამე ნაწილში კი საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელების გზებისა და შესაძლებლობების შესახებ მოგიყვებით. კონკრეტულად კი საქართველოს ამერიკის საელჩოს მიერ შეთავაზებულ საგანმანათლებლო პროგრამებზე უფრო მეტ გვეტყვის ირაკი მალანია, ის საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს გაცვლითი პროგრამების კოორდინატორია. აქვე შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემის Facebook გვერდზე, სწორედ აქ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს #ებთან დაკავშირებით და ასევე მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი დრო პირველ #ზე. პირველ #ზე გადავიდეთ გადაცემის პირველ ნაწილში ელექტრონული კომუნიკაციებისა და მაუწყებლობის შესახებ, კანონში დაგეგმილი ცვლილებების შესახებ უნდა ვისაუბროთ. კანონ პროექტი, რომლის ინიციატორებიც მთავრობა და კომუნიკაციების ეროვნული კომისია, დღეს პარლამენტში დარგობრივი ეკონომიკის ხდომაზე განიხილეს. მედიის სფეროს წარმომადგენლები, ექსპერტები და იურისტები ამ კანონპროექტში გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვისა და ცენზურის შემოტანის საფრთხეებს ხედავენ. თემაზე საუბარს ჩვენ გავაგზავნებთ ჟურნალისტური ეთიკის ქარტის აღმასრულებელ დირექტორ მარიამ გოგოსაშვილთან ერთად, რომელიც რამდენიმე წუთში ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგვერთდება. საინტერესოდ უყავს მარიამი ხაზზე. გასული დღეების განმავლობაში ივანე განიხილავდნენ აღნიშნულ კანონპროექტს როგორც მედია ექსპერტები, ასევე იურისტები, სფეროს წარმომადგენლები და ისინი რეალურად ხედავენ სხვადასხვა სახის საფრთხეს აღნიშნულ კანონპროექტთან მიმართებით. მიუხედავად მთავრობის წარმომადგენლებისგან, ისინი ამბობენ და ასევე მიუხედავად კომისიის კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წარმომადგენლებისგან, რომლებიც ამბობენ, რომ შეუძლებელია კანონი მოერგოს მედიას, თუმცა იურისტები მაინც ხედავენ ამ საშუალებას. ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრეთ ამ კვირაში ნათია კაპანაძესთან ერთად და ასევე მან ისაუბრა იმ საფრთხეების შესახებ, რაც აღნიშნულ კანონს ახლავს. თან და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი, რომ კანონის დაწერის საკითხში არ იყო ფართო დისკუსია, სადაც შეიძლებოდა ამ კანონის დადებითი თუ უარყოფითი მხარეების განხილვა. მარიამი ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერდება. მარიამ, საღამო მშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივისალმებით. კომუნიკაციების კომისიის ან თავისუფლად ინიციირებული კანონპროექტის შესახებ საუბრობთ დღეს და თქვენ აი ამ განხილვაზე პარლამენტში იმყოფებოდით და პირველი კითხვა იქნება, ბოლო სიახლე რა არის, რა მოსაზრებები გავცელდა აღნიშნულ კანონთან დაკავშირებით და დღევანდელი დღე როგორ მიმდინარეობდა? როგორც ცვლილებები შედიოდა, როგორც მაუწყებლობის შესახებ კანონში, ასევე ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში, მაუწყებლობის შესახებ კანონი შესული ცვლილებები ითვალისწინებდა, რომ კომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილების სასამართლოში გასაჩივრება აღარ მოხდენდა ამ გადაწყვეტილების შეჩერებას, სანამ საბოლოო გადაწყვეტებას არ მიიღებდა სასამართლო. თუმცა, როგორც ჩვენ კომიტეტზე მოვისხმინეთ, კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარის პოზიცია, ის გამოიწვევს აი ამ კანონპროექტს, რომელიც ითვალისწინებს უშუალოდ მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანას. მარიამ, გასული დღეების განმავლობაში ძალიან აქტიური მსჯელობა და დისკუსია მიმდინარეობდა აღნიშნულ კანონმდებლობასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ რომ მიმოვიხილოთ კონკრეტულად თქვენ რაში ხედავთ საფრთხეებს მედიასთან მიმართებით? მე მაშინ აღარ შეჩერდები აი ამ კანონპროექტზე, რომელიც ითქვა, რომ გამოწვეული იქნება. ამ შემთხვევაში ვისაუბრებ მეორე კანონპროექტზე, რომელიც ეხება ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონს და რას ითვალისწინებდა დღეს წარდგენილი კანონპროექტი. ეს არის პირველი, რომ
სპეციალური მართლის დანიშნას ელექტრონული კომუნიკაციების კომპანიებში. მაგრამ აქ იყო პრობლემა ის, რომ გარკვეული მაუწყებლები ასევე არიან ელექტრონული კომუნიკაციების სფეროში ავტორიზებული პირები. შესაბამისად, თუ სპეციალური მართლი დაინიშნებოდა ელექტრონული კომუნიკაციების კომპანიაში, რომელიც ამავე დროს არის მაუწყებელი, ავტომატურად გულისხმობს იმას, რომ მაუწყებელში ინიშნებოდა სპეციალური მართლი. ასეთი მაუწყებლები ძირითადად არიან რეგიონული მაუწყებლები, რომლებსაც აქვთ თავიანთი მულტიპლექსი, ანუ ციფრული მიწისა და სატელევიზიო ქსელით ვრცელდებიან. ანუ ჩოლობრები ანტენით, როდესაც ხდება ინფორმაციის მიღება მაყურებლის მიერ, ეს გულისხმობს იმას, რომ რეგიონში ამას უზრუნველყოფს, ანუ რეგიონული მაუწყებლებისთვის თავად ეს მაუწყებლები. მეორე საფრთხე, რომელიც იყო აი ამ კანონპროექტში, არის შემდეგი, რომ ჩვენ ხშირად გვესმოდა, რომ ეს კანონპროექტი არ ეხებოდა მედიას. მაგრამ როგორ შეიძლება მედიას და მაუწყებლებს არ ეხებოდეს კანონპროექტი, რომელიც გულისხმობს სპეციალური მართლის დანიშნას იმ კომპანიებში, რომლებიც შემდგომში მაყურებლებამდე ახორციელებენ მაუწყებლის მიწოდებას? ეს და ამ სპეციალურ მართლის უფლებამოსილებას ჩვენ თუ გადავხედავთ, რაც არის კანონპროექტი წარდგენილი, წერია, რომ მას აქვს დირექტორზე, სამეთვალყურეო საბჭოს წევრზე უფრო მაღალი უფლებამოსილება მინიჭებული. მას შეუძლია დირექტორი გაათავისუფლოს, დანიშნოს ახალი დირექტორი, მიიღოს ნებისმიერი გადაწყვეტილება. ანუ ასეთ შემთხვევაში ავტორიზებული პირის მიერ, ანუ ამ კომპანიის მიერ მიღებული ყველა ტიპის ნებისმიერი გადაწყვეტილება უნდა იყოს მასთან შეთანხმებული. დიახ, მარიამ, აი სწორ სპეციალური მართლის დანიშნის საკითხზე დაიწყეთ თქვენი საუბარი და დღეს ერთგვარი ხარე კამათის საკითხიც იყო. სწორედ მისი ფართო უფლებამოსილებები და თქვენ ხედავთ თუ არა იმ შემთხვევაში თუ ამ ესე ვთქვათ ჩანართით დამტკიცდება აღნიშნული კანონი შეიზღუდება თუნდაც მედიების მხრიდან მათი საქმიანობა და ესე ვთქვათ აშკარად ჩარევად შეიძლება ვიხილოთ რა უფლებამოსილებებზია საუბარი უფრო ცუდად რომ გითხრათ და დღეს რა გადაწყდა რაზე შეთანხმდნენ კომიტეტზე. დღეს იყო საუბარი, რომ გარკვეული დათქმები გაკეთდებოდა კომიტეტის მხრიდან და შესწორებები გაკეთდებოდა ამ კანონპროექტზე. ერთ-ერთი შესწორება ითვალისწინებს იმას, რომ რეგიონულ მაუწყებლებზე აღარ გავრცელდეს, ანუ დაკონკრეტდეს და ამოღებული იქნეს ის საფრთხე, რომ რეგიონულ მაუწყებლებზეც მოხდება სპეციალური მართლის დანიშნა. რა შეეხება უკვე სპეციალური მართლის უფლებამოსილებებს, ამასაც იყო გეთახმები ხარე კამათი, თუმცა დეტალურად რა და როგორ ჩაი წერება ამას აქვს მნიშვნელობა და რეალურად მე ვფიქრობ, რომ როდესაც ასეთი დაჩქარებული წესით ხდება კანონპროექტის მიღება და ასეთ ხარახდება რაღაც გარკვეული ცვლილებების შეტანა, ეს შეიძლება უფრო უარესი მივიღოთ, ვიდრე დღეს გვაქვს, ხო, ეს კანონპროექტი, იმიტომ რომ რაღაც ესეთი პატარა დარჩეს კანონში და ამათ შემდგომში შეიძლება ინტერპრეტაციის საშუალება მისცეს კომისიას ან სპეციალურ მართველს თავისუფლების განხორციელებისას. ამიტომ მთავარი პრობლემა ამ ეტაპზე არის ის, რომ ჩვენ ვერ მივიღეთ პასუხი, რატომ ხდება ასეთი ტიპის კანონპროექტის წარდგენა და განხილვა დაჩქარებული წესით. დიახ, მარიამ, აი სწორედ ამის შესახებ გვინდოდა გვეკითხა ერთგვარად წინა კითხვასაც გააგრძელებთ და ასევე თქვენს აზრსაც, თუ რას უკავშირებთ თქვენ პასუხი ვერ მიიღეთ დღევანდელი სისტემის ფარგლებში, თუ რატომ მიმდინარეობს კანონპროექტის ასე სწრაფი განხილვა, საინტერესოა თქვენ რას უკავშირებთ დაჩქარებულ პროცესებს. მე არ ვიცი რა მოხდა, მაგრამ ფაქტია, რომ რაღაც კონკრეტულ პრობლემასთან არის, ანუ ამაზე აპელირებდნენ, რომ არსებობს ეს პრობლემა, მაგრამ ვერ დაგვანახეს რა არის ეს პრობლემა. რეალურად თავდაპირველად რა თქმა უნდა ის, რომ დაჩქარებული წესით ხდება ის, რომ რაღაც წინასაარჩევნო პერიოდია და რა თქმა უნდა მედიაზეც აისახებოდა უკვე აქ ამ დრომდე წარდგენილი კანონპროექტი, რომ ჩვენ არ ვიცით შემდგომში რა ცვლილებები შევა, ეს არის ფაქტი. ამიტომ კითხვის ნიშნები ამ საკითხთან დაკავშირებით თავიდანვე გაჩნდა, რომ რატომ დადგა ეს საკითხი დღეს, მაინც და მაინც ახლა ასეთი ფორმით წინასაარჩევნო პერიოდში, ხო? დაიწყება წინასაარჩევნო პერიოდი და ითვალისწინებს კანონპროექტი, რომ ამოქმედდეს 1 სექტემბრიდან. ანუ ეს კითხვის ნიშნები არსებობდა და მაგალითად დღესაც არსებობს, იმიტომ რომ კონკრეტულად პრობლემა რომ არსებობს ამას, რა პრობლემა არსებობს ამას არ ამბობენ, ხო? ზოგადად იმითითებ არსებობს, რომ აი ჩვენ ეს პრობლემა გვიდგას. ერთადერთი ასეთი პრობლემა რაც არის, ეს არის
კავკასუს ონლაინის საქმე, კონკრეტულად ეს საქმე, თუმცა მხოლოდ ამ საქმის გამო მთლიანად ელექტრონული კომუნიკაციის სფეროზე, რომელიც ასევე მედიაზეც აისახება, ხო? ასეთი გადაწყვეტილების მიღება ასე ნაჩქარევად რატომ გასწრეს წესი? დიახ, მარიამ, ამ კითხვაზე პასუხი ვერ მიდი. დიახ, მარიამ, ჩვენ არაერთი ესე ვთქვათ მოსაზრებაც მოვისმინეთ ამ დღების განმავლობაში და ბევრი საუბრობდა იმის შესახებ, რომ წინასაარჩევნო კონტექსტითაც შეიძლება აღნიშნული საკითხის განხილვა მეწინასაარჩევნო მედია გარემოში რა ვითარება, ან თუნდაც კრიზისი შეიძლება შეიქმნას აღნიშნული კანონის ესე ვთქვათ დამტკიცების შემთხვევაში, ასევე თქვენ თქვით ისიც, რომ ამ ყველაფერს წინ რაღაც კონკრეტული საჯარო დისკუსიებიც არ უძღოდა და არ იყვნენ თქვათ სფეროში მოღვაწე ადამიანების მოსაზრებებიც გათვალისწინებული, თქვენ როგორ ხედავთ ამ მოვლენების განვითარებას იმ შემთხვევაში, თუ მოკლედ არ დაბრუნდება მოსმენაზე ეს კანონპროექტი, შეიძლება თუ არა რომ უკვე შემდგომ უფრო მაღალი ლეგიტიმაციით მოხდეს უკვე ან არჩევნების შემდეგ აღნიშნული კანონის დამტკიცება? მე ვფიქრობ, რომ საბოლოოდ ესეთი შთაბეჭდილება დამრჩა, რომ ამ კანონპროექტს დაჩქარებული წესით მაინც მიიღებენ, იმიტომ რომ იყო საუბარი, რომ მაგალითად გარკვეული ცვლილებების შეტანა მისაღები არის მათთვის ამ კანონპროექტში, მაგრამ საუბარი ასევე იყო იმასთან დაკავშირებით, რომ დაჩქარებული ეს ვერ შეცვლიან ამ კანონპროექტს, არ გაიწვევენ, რადგან ეს პრობლემა არის სასტრაფო. მე არ ვიცი რეალურად რა ცვლილებები შევა. მე ვფიქრობ, რომ შემდგომ უნდა შევაფასოთ, როდესაც ჩვენ ნახავთ, აი ამ კომიტეტის ხდომიდან გამდინარე, რა აისახება შემდგომში კანონპროექტში, იმიტომ რომ შეიძლება დღეს რაღაც საკითხებზე ვიმშოთ, მაგრამ საერთოდ აღარ მოხდეს აი ამ საკითხების ასახვა შემდგომში იმ კანონპროექტში, ხო? და ის საკითხები, რაც არსებობს, კვლავ დარჩეს. დიახ, მარიამ, ჯერჯერობით არ ვიცით, რა სახით იქნება კანონპროექტი საბოლოო ვარიანტით, თუმცა საინტერესოა ჩვენი მაყურებლებისთვისაც, რომ კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ და აგვიხსნათ, რა პროცედურების გავლაა საჭირო უახლოეს მომავალში იმისთვის, რომ კანონპროექტში დაგეგმილი ცვლილებები კანონში გადავიდეს ასე. დაჩქარებული წესით აპირებენ მიღებას, როგორც უკვე იცით, შესაბამისად ორშაბათისთვის გადაიდო საკომიტეტო მოსმენა პირველი და სავარაუდოდ, ანუ თუ დაჩქარებული წესით განიხილავენ, იმ დროში ჩვენ უკვე ეს ცვლილებები გვექნება კანონში ასახული. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანია დროულად მოხდეს აი ამ საკითხების დაკონკრეტება, რომ ჩვენ შევძლოთ შესაბამისად გაცნობა და ჩვენი პოზიციის დაფიქსირება. მარიამ, მადლობა ძალიან დიდი გაცემაში მონაწილეობისთვის, ამ საკითხზე საუბრისთვის. მარიამ გოგოსაშვილი, ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის ხელმძღვანელი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი, საუბრობდით სწორედ იმ ცვლილებების, იმ შესაძლებლობების შესახებ, რაც შეიძლება განხორციელდეს ერთის მხრივ კომუნიკაციების შესახებ კანონში და ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში და მეორე მხრივ მაუწყებლის შესახებ კანონში. პროცესები დაჩქარებულად მიმდინარეობს და ჩვენც სხვა ეთერების ფარგლებში აუცილებლად გავაგრძელებთ თემას. ახლა კი საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელების გზებისა და შესაძლებლობების შესახებ მოგიყვებით, კონკრეტულად კი საქართველოსთვის ამერიკის საელჩოს მიერ შეთავაზებულ საგანმანათლებლო პროგრამებზე. უფრო მეტს გვეტყვის ჩვენი შემდეგი სტუმარი, ირაკლი მალანია, ის საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს გაცვლითი პროგრამების კოორდინატორია. და ირაკლი ჩვენი სტუმარია, შეგიძლიათ მოგზანდეთ. მოგესალმებით. გამარჯობა, მადლობა გაცემაში მოსვლისთვის. და ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს საუბრობთ, განათლება არის ყოველთვის აქტუალური თემა საზოგადოებაში, თითოეული ჩვენგანისთვის, და საუბარი ბუნებრივია უნდა დავიწყოთ იმით, რომ ჩვენ გვახსოვს არაერთი პროექტი, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო ახორციელებს ჩვენს ქვეყანაში განათლების კუთხით. ეს იქნება საერთაშორისო დონეზე, საზოგადოებით გაცვლის პროგრამების გულისხმობთ ადგილობრივ დონეზე. საინტერესოა ზოგადად საელჩოს რა პოლიტიკა აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს, რა პოლიტიკა აქვს განათლების კუთხით ჩვენს რეგიონში და კონკრეტულად საქართველოში. ერთი ძალიან დიდი მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის და მოწვევისთვის. ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა ზოგადად ამ პროექტებზე საუბარი და ზოგადად საქართველოში დიპლომატიური მისიის დაწყების თანავე და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო ახორციელებს ძალიან ბევრ გაცვლით პროგრამას, რომელთა დიზაინიც გაკეთებული არის სახელმწიფო დეპარტამენტის განათლებისა და კულტურის ბიუროს მიერ და საქართველოში დაახლოებით ჩვენ ახორციელებთ 20-მდე გაცვლით პროგრამას. ეს გაცვლითი პროგრამები არის დაყოფილი კატეგორიებად, მათი მიზანი არის პროფესიული განათლება,
განვითარება, აკადემიური განვითარება და აგრეთვე თითოეულ მათგანს გააჩნია ეს კულტურული ელემენტი, რომელიც მოიცავს ამერიკის კულტურის სხვადასხვა ასპექტის, ეს იქნება ისტორიული, სოციალური თუ კულტურული გაცნობას უფრო დეტალურად. ამ თვალსაზრისით ჩვენ დაახლოებით 200-მდე აპლიკანტს ვუშვებთ ყოველწლიურად ამერიკაში სასწავლებლად, ყველა საფეხურზე და ეს ადამიანები საქართველოში დაბრუნების შემდეგ უკვე ხდებიან კურსდამთავრებულთა ასოციაციის წევრი და დღეს საქართველოში 93-დან დღემდე ყავს დაახლოებით 6000-მდე კურსდამთავრებული. დიახ, ირაკლი, აი კურსდამთავრებულების თემას მოგვიანებით რომ დაუბრუნდეთ, აღნიშნეთ, რომ ყოველწლიურად 200-მდე მოქალაქე მიდის საქართველოსა და შტატებში განათლების მიღების მიზნით. საინტერესოა ეტაპობრივად რომ მიუყვეთ აი საფეხურებს და დაიწყოთ კონკრეტულად სკოლის მოსწავლეებისთვის რა შესაძლებლობები და რა პროგრამებია შტატებში. როცა ჩვენ საუბრობთ სკოლის მოსწავლეობის პროგრამებზე, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პროგრამა ეს არის მომავალ ლიდერთა გაცვლითი პროგრამა, ფლექსის პროგრამა, რომელიც საქართველოში ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს და მის ასრულებაში ჩვენ გვეხმარება ესეთი ორგანიზაცია ამერიკული საბჭოები. ამერიკული საბჭოები საქართველოს ყველა რეგიონში, მათ შორის ბათუმშიც ატარებს ატესტირებას აკადემიური წლების დაწყებასთან ერთად და ეს პროცესი მოიცავს სამ ეტაპს. ძირითადად საწყის ეტაპებზე მოწვდება ინგლისური ენის ცოდნა, თუმცა ნებისმიერ ყველა სხვა გაცვლითი პროგრამის მსგავსად ინგლისური ენის ცოდნა არ არის გადამწყვეტი ფაქტორი და ის უფრო ფართოდ მოიცავს ისეთ კონკრეტულ მახასიათებლებს, როგორც არის აკადემიური წარსული, რაპიდად ინტერესები გააჩნია აპლიკანტს, როგორ შეუძლია მას და როგორი პოტენციალი აქვს, ეს ყველაფერი გამოიყენეს უკვე საქართველოში დაბრუნების შემდეგ. ფლექსის გარდა ჩვენ სკოლის ასაკის ადამიანებს აგრეთვე ვთავაზობთ ბენ ფრანკლინის სასაფლაო ბანაკს, რომელიც არის ოთხკვირიანი ბანაკი და რომელიც მოიცავს ძირითადად კულტურულ და აკადემიურ პროგრამას. ეს ოთხი კვირის განმავლობაში შერჩეული აპლიკანტები მიემგზავრებიან ამერიკაში და იქ ცხოვრობენ უკვე უნივერსიტეტის საერთო საცხოვრებელში და მათ აქვთ შესაძლებლობა კომუნიკაცია ჰქონდეთ რეგიონის სხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან და აგრეთვე ამერიკელ ახალგაზრდებთან. დიახ, ირაკლი, უფრო მაღალ საფეხურზე ავიდეთ, ეს უკვე არის საბაკალავრო პროგრამები. აი ამ კუთხით რა მიმართულებების დაფინანსება ხდება, რა კომპეტენციებია საჭირო რომ ამ პროგრამებში გავიმარჯვოთ და ზოგადად მსგავს ესე ვთქვათ პროგრამების შესახებ ინფორმაცია საიდან შეიძლება მიიღოს ახალგაზრდება და არა მხოლოდ. თითოეულ პროგრამაზე ინფორმაცია დეტალურად არის მოცემული საელჩოს ვებგვერდზე და აგრეთვე Facebook გვერდზე, როგორც კი ცხადდება კონკურსი და თითოეული ამ პროგრამის შერჩევა ხდება კონკურსის შედეგად. ამ ინფორმაციას ჩვენ ვანახლებთ ვებგვერდზე, თუმცა ეს ინფორმაცია არ შლით, ანუ აპლიკანტს აქვს შესაძლებლობა, რომ ნებისმიერ ეტაპზე ნახოს, თქვათ, რა მოთხოვნები იყო შარშანდელ კონკურსზე, რომელიც ძალიან ცოტა იმის შანსი რომ შეიცვალოს. ამ თვალსაზრისით ეს ინფორმაცია მუდმივად არის განთავსებული განათლების ნაწილში საელჩოს ვებგვერდზე. რაც შეეხება ბაკალავრის სტუდენტებს, ბაკალავრის სტუდენტების პროგრამების დიზაინი არის გაკეთებული იმ თვალსაზრისით, რომ ხშირ შემთხვევაში შეახსოს ის კომპეტენცია, რაც შეიძლება ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში ჩვენ არ გქონდეს, ანუ შესთავაზოს ის საგნები, რომელიც თქვა საქართველოში არ ისწავლება და აგრეთვე მისცეს ადამიანებს შესაძლებლობა საკუთარი სურვილისამებრ შექმნას იმ საგნების ჩამონათვალი, რომლის სწავლაც მას სურს. ამ თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს იუგრატის ბაკალავრის გაცვლითი პროგრამა, რომელიც საშუალებას აძლევს დაახლოებით 4 ქართულ აპლიკანტს გააგრძელოს და ერთი სემესტრის ფარგლებში ისწავლოს ამერიკის შეერთებულ შტატებში და მიიღოს ის აკადემიური გამოცდილება, რაც შეიძლება ნებისმიერ ამერიკელ სტუდენტს ჰქონდეს. და გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს აგრეთვე მოკლევადიანი ამერიკის ინსტიტუტების შემსწავლელი Study of the US Institutes პროგრამა, რომელიც საშუალებას აძლევს, როგორც უნივერსიტეტის სტუდენტებს ისწავლონ 6 კვირის განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში ისეთ თემებზე, როგორც წესი, როგორც არის სამოქალაქო აქტივისტთან დაკავშირებული. დიახ, ირაკლი, ასევ საინტერესოა პროფესიული მიმართულება ახსენე პირველი კითხვის ფარგლებში, რაც შეეხება აი პროფესიულ გაცვლით პროგრამებსა და უკვე სამაგისტრო პროგრამებს. ამ მიმართულებით რა შესაძლებლობებია? თქვენ კარგად აღნიშნეთ, ანუ პროფესიულ პროგრამებში აუცილებლად იგულისხმება სამაგისტრო პროგრამები. ამ შემთხვევაში ჩვენ აპლიკანტებს ხშირად ვეუბნებით, რომ იფიქრონ რა არის მათი მიზანი, იმიტომ რომ ჩვენი არის პროფესიული პროგრამები, რომლებიც არ იძლევა დიპლომს. მაგალითად, ესეთი პროგრამა გვაქვს Humphrey, რომელიც განკუთვნილი არის კარიერის
საფეხურზე მყოფი პროფესიონალებისთვის და ის აპლიკანტებს აძლევს საშუალებას 1 წლის განმავლობაში ისწავლონ მაგისტრის საფეხურზე და ამავდროულად მათ სალოდებულო დასაქმების კომპონენტით მიიღონ ის პროფესიული გამოცდილება, რომელიც შეავსებს კონკრეტულ სფეროში საჭირო ცოდნას. სამაგისტრო პროგრამას როცა საუბრობთ ყველაზე ესე ვთქვათ ძვირადღირებული და დიდი პროგრამა და საალჩოს გაჩნია, ეს არის ფულბრაითის სამაგისტრო პროგრამა, რომელიც აგრეთვე საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ მას ყავს სამი ქართველი სპონსორი, რითაც ჩვენ ძალიან ვამაყობთ. ეს არის საქართველოს მთავრობა, რომელიც წარმოდგენილი არის განათლების საერთაშორისო ცენტრით, აგრეთვე არის საქართველოს ბანკი და ჯორჯა კაპიტალი. შერჩევის პროცესში ეს სამი ორგანიზაცია ჩართული არის და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ დაახლოებით ზუსტად ამ ის გამორყავს ქართული სპონსორები 10-დან 15-მდე ადამიანი ყოველწლიურად წავიდეს. ირაკ, ასე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რაც გადაცემის დასაწყისში თქვენთან თქვენი სტუმრების დასაწყისში ვთქვით, ეს არის ადამიანები, რომლებიც ბრუნდებიან უკვე, ესე ვთქვათ, უკვე მიღებული კომპეტენციებით, გამოცდილებით, საერთაშორისო კავშირებით და ძალიან ბევრი იმ უნარჩვებით, რომელიც შეიძლება ადგილობრივ დონეზე იყოს დეფიციტური და ასე შემდეგ. აი ამ ადამიანებთან თუ გაქვთ კომუნიკაცია, შემდეგ რა ტიპის უკავშირს ამყარებთ და ეს ადამიანები ამ ადამიანებს ხედავთ უკვე ეროვნულ დონეზე საინტერესოა? ნამდვილად, ეს არიან ადამიანები, რომელთაც საალჩო ყოველთვის ძალიან ამაყობდა და ვამაყობთ დღესაც, იმიტომ რომ საქართველოში დაბრუნების შემდეგ ეს ადამიანები ზუსტად თავიანთი მიზნებიდან და პროფესიონალიზმიდან გამომდინარე ახერხებენ იმას, რომ ძალიან დიდი ცვლილებები შეიტანონ ისეთ როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორში და წარმოდგენილები იყვნენ აქტიურად. ამ თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს ორი ფორმალური ასოციაცია. ფორმალური ასოციაცია ერთი არის განკუთვნილი ფლექსის პროგრამის კურსდამთავრებული ლებისთვის და მას სრულად ადმინისტრებას უწევს ამერიკული საბჭოები და აგრეთვე ჩვენ გვაქვს ამერიკის შეერთებული შტატების გასწრული პროგრამების კურსდამთავრებულთა ასოციაცია, რომელსაც უწოდებთ IPAGS და ეს ასოციაცია აერთიანებს უკვე კურსდამთავრებულებს ფორმალურ დონეზე და მათ აქვთ შესაძლებლობა, რომ საკუთარი ინიციატივები განახორციელონ ზუსტად ამ დონეზეც კი. აგრეთვე საალჩო მათ დავაზობთ საგრანტო შესაძლებლობებსაც, წელიწადში ორჯერ ჩვენ ვაცხადებთ კურსდამთავრებულთა საგრანტო პროგრამას და მათ აქვთ შესაძლებლობა საკუთარი იდეები უკვე განაცხადის სახით წარმოადგინონ საალჩოში და საჭიროების შემთხვევაში ჩვენ მოახერხებთ მათი დაფინანსება. ირაკლი, სხვადასხვა ასაკის და სხვადასხვა ინტერესების მქონე ადამიანებისთვის გაქვთ პროგრამები და ეს შესაძლებლობები, როგორც აღმოჩნდა, საინტერესოა ძირითადად აი ყველა პროგრამას რა მთავარი მოთხოვნები აერთიანებს და ისე უნდა გიკითხოთ აუცილებლად კომუნიკაცია და ინფორმაციის გავრცელება როგორ ხდება, როგორ შეიძლება აი დაინტერესებული პირი, რომელიც უყურებს ახლა ჩვენს გადაცემას, დაგიკავშირდნენ და უშუალოდ კითხონ კონკრეტული პროგრამის ხელმისაწვდომობის შესახებ. თითოეული ეს პროგრამა მონაწილეების შერჩევა ხდება კონკურსის საფუძველზე. როგორც ხშირად გვეკითხებიან ხოლმე, არ არის კონკრეტულად განსხვავებული მიმართულებები ბევრი პროგრამისთვის, ამიტომ ჩვენი აპლიკაციები ღია არის ნებისმიერი სფეროს წარმომადგენლისთვის. კონკურსის ეტაპი არის ერთი წერილობითი აპლიკაცია, რომელსაც განიხილავს კომისია და ეს კომისია როგორც წესი დგება ხოლმე საქართველოში ამერიკელი ოფიცრებისა და იმ ქართველი სპონსორების მიერ, ვინც არიან შერჩევის პროცესში ჩართულები. აგრეთვე უკვე შემდეგი ეტაპი არის გასაუბრების პროცესი, იმიტომ რომ აპლიკანტს ყოველთვის ვაძლევთ იმის შესაძლებლობას, რომ არა მხოლოდ წერილობით, არამედ ზეპირადაც წარმოაჩინოს საკუთარი უნარჩვევები. ამ პროცესში ხდება შეფასება როგორც ამ ადამიანის აკადემიური პროფესიული უნარჩვევების, სკოლის მოსწავლეების შემთხვევაში აგრეთვე პირად თვისებებთან ერთად კომბინირებით, რამდენად ნათლად აქვთ მათ წარმოჩენილი რის სწავლა სურთ და საქართველოში დაბრუნების შემდეგ რამდენად მოახერხებენ ამ მიღებული ცოდნის გამოყენებას. სწორედ ამ თვალსაზრისით ჩვენი მიზანი ყოველთვის არის, რომ შეიძლება მეტი აპლიკანტი ყავდეს გასაუბრების პროცესში ჩართული და მეტ აპლიკანტს მისცეს საშუალება, რომ საკუთარი თავი ზუსტად ამ კუთხითაც წარმოაჩინონ. რაც შეეხება კომუნიკაციას, კომუნიკაციის წყარო შეიძლება იყოს ის იმეილის მისამართები, რაც არის მითითებული უკვე საალჩოს ვებგვერდზე, თუმცა აგრეთვე საალჩოს ფეისბუქის გვერდზეც. თუ თქვენ გაგიჩნდებათ კითხვები ნებისმიერ პროგრამასთან მიმართებაში, შეგიძლიათ მათ მიმართოთ და ისინი უკვე ჩვენთან ერთად და კოორდინატორებთან ერთად მოგაწვდიან დეტალურ ინფორმაციას. ხირაკი, და ბოლო შეკითხვა რაც იქნება, ჩვენ ვისაუბრეთ მოკლედ უმეტესწილად გასული პროგრამებზე, რა ძალიან ბუნებრივია, კარგია, თუმცა ჩვენ დასაწყისში ასევე ვისაუბრებდით ადგილობრივ დონეზე განხორციელებული პროექტების შესახებ. ის ადამიანები, ვინც ვერ ახერხებენ თქვა წასვლას ადგილობრივ დონეზე, მაგალითად რა ტიპის სერვისებს სთავაზობთ, ესეც საინტერესო, რა ტიპის პროექტებს და რითი არის ეს ყველაფერი ნაკანახები?
ზოგადად მისია ძალიან ბევრ საინტერესო აქტივობას აკეთებს, თუმცა პროგრამების თვალსაზრისით საგანმანათლებლო თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ჩამოვიყვანოთ ამერიკელი პროფესორები და აგრეთვე მკვლევარი სტუდენტები, რომლებიც საქართველოში უკვე სხვადასხვა უნივერსიტეტებში და მთელი საქართველოს მასშტაბით აქტიურად არიან ჩართულები კურიკულუმის განვითარების, სასწავლო პროგრამის დახვეწის პროცესში. გარდა ამისა, ამ თვალსაზრისით ძალიან აქტიურად მუშაობს ამერიკული კუთხეები, მათ შორის ერთ-ერთი ამერიკული კუთხე მდებარეობს ბათუმში, სადაც ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ მივაწოდოთ ადამიანებს ის საკითხავი ლიტერატურა და აგრეთვე ჟურნალები, რომელიც მათ შეიძლება გამოადგეთ ზოგადად სხვადასხვა მიმართულებით განვითარების პროცესში. გარდა ამისა, ჩვენ თანამშრომლობთ აქტიურად უნივერსიტეტებთან და სკოლებთან და ვცდილობთ, რომ მათ მიიცეთ საშუალება, რაც შეიძლება მეტად ისარგებლონ იმ ფართოდ აღებული პროექტებით, რაც გააჩნია არა მხოლოდ საელჩოს, არამედ USAID-საც საქართველოში და ამ თვალსაზრისით ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი ხორციელდება საქართველოში. დიდი მადლობა ირაკლი. ირაკლი მალანია საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს გაწვრთი პროგრამების კოორდინატორი იყო ჩვენ სტუმარი და საუბრობდით იმ შესაძლებლობების შესახებ, რაც უშუალოდ ჩვენს ქვეყანაში ასევე საზღვარგარეთ არის. და განაცხადება არის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პრიორიტეტული. რა თქმა უნდა, და გადავდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. შემდეგ ჰეშტეგზე ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის საბიუჯეტო კომიტეტმა საგარეო მიზნებით დაფინანსების შესახებ კანონპროექტი დაამტკიცა. კანონპროექტში საქართველოს ფინანსური დახმარების 15%-ით გაყინვის წინაპირობებია გაწერილი, თუ რამდენად ეფექტიან ნაბიჯებს დგამს დემოკრატიული ინსტიტუტების გასაძლიერებლად საქართველოს მთავრობა. კანონპროექტის განმარტებით ანგარიში მთავარი აქცენტი სწორედ ამ მიმართულებაზე გაკეთდა. რას გულისხმობს საგარეო ოპერაციების დაფინანსების შესახებ კანონპროექტი, რას გვეუბნება სტრატეგიული პარტნიორობის ამგვარი ნაბიჯი და მოვლენებს როგორ განვითარებას უნდა ველოდოთ? ჩვენ თემაზე უფრო მეც გვეტყვის გიორგი ხატიაშვილი, რომელიც პოლიტიკის მეცნიერების მაგისტრია, ის პირდაპირ ეთერში ამერიკის შეერთებულ შტატებიდან გვერდება. გიორგი, საღამომშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი, უშუალოდ უნდა დავიწყოთ კანონპროექტის შესახებ საუბარი. გასული დღეების განმავლობაში სხვადასხვა სახის ინფორმაცია გავრცელდა, იყო უშუალოდ ეგრევე შეწყვეტასთან, ფინანსური დახმარების 15%-იან შეწყვეტასთან დაკავშირებით აქცენტი, თუმცა შემდეგი დღეების განმავლობაში დაზუსტდა, რას გულისხმობდა კონკრეტულად, და დავიწყოთ სწორედ ამ ერთგვარი ახსნით და მიმოხილვით, რას გულისხმობს კონკრეტულად აღნიშნული კანონპროექტი. კი ბატონო, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ესე იგი, ჩვენ და გვესმოდეს, რომ ის, რაც უშენ თქვათ ასიგნებების კომიტეტმა ჩაწერა, შემდეგში მდგომარეობს. ესე იგი, საქართველოსთვის დაახლოებით გამოყოფილია თუ არ მეშლება $118 მილიონი. აქედან $88 მილიონი მოდის საქართველოს თავობის პირდაპირ დახმარება. ამ $88 მილიონის 15% ვერ გადაეცემა საქართველოს, თუ ამერიკის სახელმწიფო მდივანი არ დაუდასტურებს ამ კომიტეტს, რომ საქართველო მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგას რიგი მიმართულებებით, და ეს არის ხუთი მიმართულება, ახლა შეიძლება ყველა არ მახსოვდეს, ეს არის მედიის თავისუფლება, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების დაცვა, სასამართლო ხელშეუხებლობა, საარჩევნო რეფორმები, ოლიგარქიის როლის შემცირება ქვეყანაში, მეგონი არ გამომჩენი არც თუ რამე გამომჩა, ბოდიშს ვიხდი, და თუ სახელმწიფო მდივანი დაადასტურებს, რომ ასე ვთქვათ, საქართველოს პროგრესია გამსაკითხებს ამ მიმართებაში, მაშინ საქართველო მიიღებს ამ 88 მილიონის 15%-საც. დიახ, გიორგი, აი საუბრობდნენ, ძალიან ბევრ საუბრობდნენ შესახებ, აი აღნიშნული, ესე ვთქვათ, საკითხი, ანუ საკითხი შეიძლება თუ არა განვიხილოთ როგორც სანქცია, ბევრი ამას ყოფილი რაღაც სანქციისკენ მიყავს საუბარი, შეიძლება თუ არა უწოდოთ ამ ყველაფერს ამ ნაბიჯებს სანქციები, და საინტერესოა ასე მნიშვნელოვანია იმაზეც ვისაუბროთ, მსგავსი ტიპის დამოკიდებულება და პოზიცია რითი არის განპირობებული ამერიკის შეერთებული შტატებიდან. კი ბატონო, არის თუ არა ეს სანქცია? მე პირადად ვთვლი, რომ ეს სანქცია არ არის, არის ტექნიკური დეფინიციით, არ პოლიტიკური დეფინიციით, დაიწყოთ პოლიტიკური. რა თქმა უნდა, ეს ახლა კარგი ნაბიჯი ნამდვილად არ არის, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს უფრო არის ყვითელი ბარათი და გაფრთხილება, რომ არჩევნების წინ კარგად მოიხსნა ყველაფერი, ზედმიწევნით შეასრულო, თორე მოხდება დაკავება, ანუ გაფრთხილება. სანქცია უფრო ისე მეცნის, რომ უკვე SG ადამიანს არის გაფრთხილება, რომ თუ
არ იქნება გარკვეული ნაბიჯები, ამას შეიძლება მოყვეს შედეგები. უფრო ხა ტექნიკური იურიდიული დეფინიციიდან თუ გამოვაქ, ამ კანონით ამერიკა სანქციებს არ აწესებს. სანქციები წესდება სხვა კანონებით, ძირითადად უწესდება ინდივიდებს, ან ვაჭრობაზე და საერთაშორისო ტრანზაქციებზეა შეჭრება და თქვენ შეგიძლიათ შეხვდეთ ამერიკის ხაზინის ვებგვერდზე, რომელიც არის თავარი აღსრულებელი ზოგადად ამერიკის აქციები და თქვენ ნახავთ იქ ქვეყნებს, ეს არის კუბა, ირანი, ვენესუელა, ნიკარაგუა და ასე შემდეგ, ვისაც დაწესებული აქვს რუსეთი, ვისაც დაწესებული აქვს სანქციები, შესაბამისად არანაირად ეს სანქცია არ არის. ამ ნაბიჯისთვის სანქციის დარქმა, ეს არის რა თქმა უნდა პოლიტიკური სპეკულაცია და ასე ვთქვათ პოლიტიკური უტრიერება, მეტი არაფერი. თუმცა რაც სასიამოვნო ნამდვილად არ არის. გიორგი, თქვენ სანქცია ნამდვილად არ არის. ეს არის გაფრთხილება, როგორც თქვენ აღნიშნავთ. საინტერესოა მსგავსი ფორმით გაფრთხილება გასული წლების განმავლობაში, რამდენად გაფრთხილებას რამდენად ჰქონდა ადგილი საქართველოს მიმართებით გასული წლების განმავლობაში და კონკრეტულად ახლა წინა საარჩევნო პერიოდში რამ განაპირობა ყოველივე. ხა მე როგორც ვიცი ხა არ შემისწავლია, მაგრამ ესეთი თქვათ მუხლი ამ რედაქციით საქართველოს მიმართ არ ყოფილა. მე როგორც ავიკითხე, როგორც გაჟღერდა ჩვენ პრესაში, ესეთი მუხლი არ ყოფილა. რამ განაპირობა? ამას აქვს ობიექტური და სუბიექტური ფაქტორები. ობიექტური ფაქტორები არის ის, რაც ყველა ვიცით, ხო, თქვათ, დაწყებული რომელთვე იყო ნოემბრიდან ეგრეთწოდებული გადაგდება, როცა არმიას პროპორციული მერე ამ ხალხის დაჭერა, მერე გამოშვება და ის ზოგადად ანტიდემოკრატიული ნაბიჯები, რომელიც სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლებამ გადადგა, რომელიც ასე ვთქვათ, და მეორე სხვა რა თქმა უნდა, ეხლა მე ამაზე თავმერდავდი. ვინმე ახლა მე ირაკლი კობახიძე არა ვარ, რომ ამტკიცო, რომ ვინდისი მეგობარია და ვის აპარატში ხო, მაგრამ ის ფაქტია, რომ მინდა რომ აქტიური მუშაო ეგრეც უნდა იყოს. ეს კი არის პრობლემა, რომ ოპოზიცია აქტიურად მუშაობს ამერიკელებთან. ის არის პრობლემა, რომ საქართველოს ხელისუფლება მოიწოდა. დიახ, გიორგი, თქვენ ასევე ახსენეთ ირაკლი კობახიძე და სხვათა შორის ზოგადად რასაც სახელმწიფოს თავრობიდანაც ხშირად საუბრობენ, რომ სხვადასხვა ტიპის მესიჯები მიაქვს ოპოზიციას და შტატებში არასწორი ინფორმაცია აქვთ ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შესახებ, რომ ჩვენთან ისევე აქტიურად არის დემოკრატიზაციის პროცესი, რიგი მიმართულებით შესანიშნავი რეფორმებიც ხორციელდება. ეს არის ჩვენი პოზიციის პასუხი და ასევე ისევ საუბრობენ, რომ ისევ და ისევ დისკომუნიკაციას აქვს ადგილი. ჩემი კითხვა შეეხება შემდეგს, რა თავად თავრობას და ხელისუფლებას ამდენად აქვს კარგი და ჯანსაღი კომუნიკაცია ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ისინი როგორი ტიპის ინფორმაციას აწოდებენ და ზოგადად ამერიკის შეერთებულ შტატებში თქვენი გადმოსახედიდან როგორ უყურებენ ჩვენს ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას და ისე და ისე მნიშვნელოვანია ვისაუბროთ წინა საარჩევნო გარემოზე, როგორ ხედავენ ისინი ჩვენთან მიმდინარე მოვლენებს. მე ვერ გეკვით ხა ჩვენი საერთო ზუსტად როგორ მუშაობს, ელჩ თუ დაუძერეთ სულ აქტიური კომუნიკაცია აქვთ. ეს ერთი. რა შეიძლება რა წარმოდგენა აქვს? ზოგადად საგარეო ცოტა რომ შორიდან დაიწყო, საგარეო პოლიტიკა ამერიკაში არ არის ძირითადი თემა, ან ის თემა, რომელიც ამომრჩევლებს არ აინტერესებს. თუ არ ჩავთვით ისრაელს, რომელიც მოახერხა რომ გამხდარიყო შიდა პოლიტიკური დებატის ნაწილი, სხვა ფლორიდაში, ფლორიდაში არის კუბა, სხვა ეს და ეხლა რუსეთი გახდა ტრამპის არჩევნების შემდეგ, სხვა ასეთ ქვეყანას ამერიკელებს აინტერესებს იშვიათად. შესაბამისად, საგარეო პოლიტიკა არის რამდენიმე ადამიანის პროფესიული საქმიანობა, ეს იქნება კომიტეტში თუ ევროპოდებულ think tank-ებში, ორგანიზაციებში. შესაბამისად, სამუშაო სწორედ ამ რამდენიმე ადამიანთან, რომელიც გადაწყვეტილებასაც იღებს და შესაბამისად მიშხელშია, რომ რა სახის მუხლები, რა რედაქციით მოხდება საქართველოსთან მიმართებაში. გიორგი, აღნიშნული კანონპროექტი რა საინტერესოა, რა საფეხურები უნდა გაიაროს აღნიშნულმა კანონპროექტმა, როდის მიიღებს ის საბოლოო სახეს და ასევე საინტერესოა თქვენი შეფასება, თუ რა უნდა გააკეთოს საქართველოს იმისთვის, რომ არ დაკარგოს სტრატეგიული პარტნიორის მხარდაჭერა და ნდობა. ხარდა ქართულ-ამერიკული ურთიერთობები ამ შესწორებაზე გაცილებით მაღლა დგას და ეს შესწორება რომ გავიდეს, მე არ ამგონია რომ გარკვეული ნალექი შეიძლება გაჩნდეს, მაგრამ არ ამგონია რომ ეს დიდად დაზარალდეს ჩვენი ურთიერთობები, რაც შეეხება რანაბიჯები უნდა გაიაროს. მე ვეკითხოთ, სხვა კომიტეტი უნდა გაიაროს თუ არა ამ კანონმა? ზოგადად პროცედურა ესეთი იქნება. კომიტეტმა მიიღო რედაქცია
ძალიან იშვიათ და ეს კანონი გავაპლენარულ ხდომაზე. ძალიან იშვიათია ამერიკაში, რომ პლენარულ ხდომაზე მოხდეს ტექსტის ჩასწორება ან მუხლების ამოღება. ამასთან თვითონ კომიტეტი განსაზღვროს რა წესით მოხდება პლენარულ ხდომაზე ამ კანონის განხილვა. დიდი ალბათობით კომიტეტმა ეს დაამტკიცა 29-ის წინააღმდეგ გავა ეს პლენარულ ხდომაზე დემოკრატების ახალ უმრავლესობა და დიდი ალბათობით დაჯდება იგივე შედეგი. ხმათა უმრავლესობა დემოკრატები მიიღებენ ამ კანონს და მას ექნება ან არც ერთი, ან ძალიან მცირე რაოდენობის რესპუბლიკელის ხარდაჭერა. შემდეგში იგივე კანონი უნდა გამიშვილოს ამერიკის სენატმა. ამერიკის სენატში რესპუბლიკელებს აქვთ უმრავლესობა. შესაბამისად, სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში რა რედაქციაც დაიწერება, ეს უკვე უფრო რესპუბლიკელების გავლენის ქვეშ იქნება. დიდი ალბათობით ხა სენატში უფრო სხვანაირად არის, შეიძლება პარტიული ხაზები იყოს ის და შემდეგ სენატის პლენარულ ხდომაზეც დავა, იქაც იშვიათია დებატები დარბეულ უფლებებზე. ძირითადი სამუშაოების პროცედურული იქნება თუ პოლიტიკური მიმდინარეობს კომიტეტებში, ეს ვიცოდეთ, კონგრესში და ძირითადად უფრო კიცდება პლენარულ ხდომაზე. ეს დავა პლენარულ ხდომაზე გააჩნია რა რედაქცია იქნება დამტკიცდება. შემდეგში უკვე ამ ორი წარმომადგენელთა პალატის და სენატის წარმომადგენლები ერთად იკრიბებიან და ხდება საერთო ტექსტზე შეჯერება, რომელიც მე ეგზამნება ორივე პალატას და ის უკვე განუხილველად იწყება, რომ ერთ პრეზიდენტს გაეგზავნოს იდენტური ტექსტი ხელმოსაწვდომად. შესაბამისად, საქართველოს საელჩო, საგარეო საქმეთა სამინისტრომ თუ სურს, რომ ეს ტექსტი არ მოხდეს, პირველ რიგში სამუშაოა სენატის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტთან. თუ ეს ტექსტი არ მოხვდა საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში, ეს ნიერ შემუშავებულ კანონში, კანონპროექტში, შესაბამისად არის შანსი, რომ მერე უკვე შეჯერების ეტაპზე ეს ტექსტი ამოვარდეს. თუ სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში იგივე რედაქცია შეიტანა, მაშინ პრაქტიკულად გადაწყვეტილია, ხა მაშინ შესაძლებელია მხოლოდ რაღაცა სხვა ძალიან დიდმა საკითხებმა დაბლოკოს ეს კანონი, რომელიც ჩვენ აღარ გვხვდება და ტრამპმა ვეტო დადო, იქნება ისრაელის თუ დასავლეთ ნაპირის ხარდაჭერა და ასე შემდეგ. მაგრამ საქართველოს მიმართებაში ეს მოკლე უკვე გადაწყვეტილი იქნება, თუ სენატმა იგივე რედაქცია მიიღო. გიორგი, მადლობა საუბრისთვის, იმისთვის რომ იყავით #stumari. გიორგი ხატიაშვილი პოლიტიკის მეცნიერებათა მაგისტრი იყო #stumari. ჩვენ ვემშვიდობებით გიორგის და ჩვენ საუბრობდით აშშ-ს კონგრესის წარმომადგენელთა პალატის ასაკნებათა კანონპროექტის შესახებ, რომელსაც ასევე ბრიგი გზები უნდა გაიაროს იმისთვის, რომ საბოლოოდ პრეზიდენტ ტრამპს ხელმოსაწერად გადაეცეს. და ეს იყო ივანე დღეს ჩვენი ბოლო #ი. თუმცა უნდა ვნახოთ მანამდე ვიდეო, რომ მაყურებელს დავუტოვოთ უფრო სწორად. ბარიტონ ახვლედიანის მუზეუმის შესახებ ვიდეოს, ვიდეო ჩვენი არქივიდანაა იარე მუზეუმში, აი ამ #ის ფარგლებში. თქვენ შეგიძლიათ რომ აი აქ პირდაპირ ეთერში დაათვალიეროთ ჩვენთან ერთად აღნიშნული მუზეუმი. ჩვენ გემშვიდობები, ძალიან დიდი მადლობა რომ ამ დროის განმავლობაში იყავით ჩვენთან ერთად. დაუბრუნდებით ორშაბათს ახალი თემებით და ახალი #ებით, უბრალოდ 19 საათზე ნახვამდის. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. დროებით. ვენი ყოფებით საქართველოს ერთ-ერთ უძველეს მუზეუმში, აჭარის ხარიტონ ახვლედიანის სახელობის მუზეუმში, რომელიც არის ერთ-ერთი უდიდესი კულტურულ-საგანმანათლებლო და სამეცნიერო კვლევითი დაწესებულება. ამ მუზეუმის ისტორია ძალიან გრძელია, 1908 წლიდან არსებობს და ამ მუზეუმში ინახება დღესდღეობით 180,000-ზე მეტი ექსპონატი. მაგ არის ბუნების განყოფილება, ბუნების განყოფილების ეს ექსპონატები შეგროვილი არის ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში და ამ ექსპონატებს შორის, რომელიც ფლორა, ფაუნა, რომელიც აჭარისათვის არის დამახასიათებელი, განსაკუთრებით აღსანიშნავი არის აი ეს რქები, რომელიც ექვთიმე თაყაიშვილის მიერ არის, ესე იგი ბორჯომში ლიკანის რომანოვების სასახლიდან წამოღებული. აჭარის სახელმწიფო მუზეუმში არის ძალიან ბევრი ექსპონატი, რომელიც პირველადი მნიშვნელობისა თუ შეიძლება ითქვას და აჭარის ისტორიას რო ყოფილა წარმოადგენს. მე-18 საუკუნეში აჭარაში მაჭახლის ხეობაში მზადდებოდა
თოფი, რომელიც თემსოფლიოში სახელგანთქმული იყო მაჭახელას სახელწოდებით, ამ თოფს ძალიან დიდი პოპულარობა ჰქონდა, როგორც საისტორიო წყაროები საუბრობენ, აჭარის წყალზე, ჭოროღზე გავრცელებული იყო და განთქმული იყო ნაოსნობა, აქ არის წარმოდგენილი ნივთები, რომელიც ნაოსნობის შესახებ საუბრობს და განსაკუთრებით სახლმშენებლობა. აი, თქვენ ხედავთ უნიკალურ ეს ლაზურ სახლს, ლაზები ცნობილი ოსტატები იყო, რომლებიც დახელოვნებული იყვნენ რაღაც განსაკუთრებული სახლების მშენებლობაში. კრატერი, რომელიც წარმოადგენს აჭარის სახელმწიფო მუზეუმის მშვენებას და ქართულ სამუზეუმო სივრცეში ერთ-ერთი ყველაზე უფრო გამორჩეული და უნიკალური ნივთია. აჭარის სახელმწიფო მუზეუმის ერთ-ერთი გამორჩეული, თუ შეიძლება ითქვას, ადგილი არის აჭარა მე-19 მეოცე საუკუნეებში, განსაკუთრებით მე-19 საუკუნეში, სადაც ბათუმი დაუბრუნდა 1878 წლის და სრულიად აჭარა დედა სამშობლოს 1885 აგვისტოს. აქ არის ძალიან უმნიშვნელოვანესი ნივთები, რომელიც ამ პერიოდისა და მე-19 მეოცე საუკუნის დასაწყისის ისტორიას სრულყოფილად წარმოადგენს. და მე მინდა სიტყვა გადავცე აჭარის მუზეუმის დირექტორს, ბატონ სულხანო ქოპერიძეს, რომელიც ამ პერიოდის შესახებ საზოგადოებას მოახსენებს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენი იმყოფებით ხარტონ ახვლედიანის მუზეუმში. აი, ამ განყოფილებაში წარმოდგენილია ძალიან საინტერესო ექსპონატები, განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ეს ფერწერული ტილოები. აქ წარმოდგენილია როგორც ლადო გუდიაშვილი და სხვათა შორის აღსანიშნავია, რომ ლადო გუდიაშვილის ეს ნახატები და ეს ჩანახატები, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, უშუალოდ ბათუმში ყოფნის დროს აქვს გაკეთებული და შემდეგ მუზეუმისთვის აქვს გადმოცემული საჩუქრად. ელენე ახვლედიანის ასევე ძალიან დიდი ქართველი მხატვრის ნახატები, ასევე ზომერის და ასევე მინდა განსაკუთრებულად ხაზი გაუსვა ივანე აივაზოვსკის ნახატს. როგორც ვთქვით, ივანე აივაზოვსკი ერთ-ერთი გამორჩეული მხატვარია, ძალიან მოთხოვნადი მხატვარია და მისი ტილოები არაერთ დიდ მუზეუმებს ამშვენებს და მათ შორის ჩვენს მუზეუმებს ამ ცნობილი მარინისტის მხატვრები. ასევე წარმოდგენილია მე-19 საუკუნის დეკორატიული ლანდაკები და სკულპტურები, რომელიც ჩვენს მუზეუმებს ამშვენებს. მაგრამ განსაკუთრებულად მინდა ვისაუბრო აი ამ უნიკალური ჭადრაკის შესახებ. როგორც ვთქვით, ჭადრაკის სამშობლო გახლავთ ინდოეთი და ჭადრაკი თავიდანვე იყო არისტოკრატების და მეფეების ძირითადი სათამაშო საშუალება, რომელიც შემდგომ არაბული კულტურამ კიდევ უფრო დახვეწა. ბათუმის ეს უნიკალური მაკეტი, რომელიც 1910 წელს მარკევიჩის მიერ იქნა შემუშავებული და აქ აღსანიშნავია, რომ იმ პერიოდში როგორი იყო ბათუმი, ბათუმის განვითარება, რა ძირითადი შენობები იყო ბათუმში განთავსებული, როგორი იყო დაგეგმარებული. 1918-20 წლებში ინგლისელების ყოფნის პერიოდში მათ გამოსცეს აი ეს მარკები, რომელსაც 100 წელი შეუსრულდა და ძალიან დიდი მოთხოვნა იყო იმ პერიოდში აი ამ მარკებზე. იმდენად დიდი მოთხოვნა იყო, რომ მისი მიმბაძველობით ყალბი მარკების კი მზადდებოდა ბათუმში და ამიტომაც ინგლისელები განსაკუთრებული წესით ამუშავებდნენ, რომ არ მომხდარიყო მისი გარყალბება. აი აქეთ არის წარმოდგენილი ასევე ძალიან საინტერესო პერიოდი, რომელიც გახლავთ პორტოფრანკოს პერიოდი. და ძიცით, რომ ძირითადად პორტოფრანკოს პერიოდში ბათუმში, რომელიც სამრეწველო ქალაქი იყო, წარმოდგენილი იყო ისეთი ძლიერი ფირმები, როგორც იყო ძმები ნობელები, როჩილდი, მანთაშევი და მათი აი ამ მოღვაწეობის ამსახველი მასალები არის. მინდა განსაკუთრებული ხაზი გაუსვა აჭარაში, ასე ვთქვათ, ჩაის კულტურის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილი, ვისით ეკუთვნის ლაო ჯონჯაოს პოპოვთან ერთად და მისი, ასე ვთქვათ, პირადი ნივთები, რომელიც ჩვენს მუზეუმში ინახება და შეუძლია დამთვალიერებლებმა ეს ყველაფერი ნახონ და ადგილზე მიიღონ ის სიამოვნება, რაც აი წლების განმავლობაში იქნა შეგროვებული და მუზეუმს ამშვენებს. მინდა მოუწოდო ყველას, განსაკუთრებით ადგილობრივ მოსახლეობას, რომ გარკვეულ საოჯახო ტრადიციასავით ვაქციოთ, მოვიყვანოთ ჩვენი შვილები და ვაზიაროთ ჩვენი კუთხის, ჩვენი ქვეყნის ისტორიას. იარეთ მუზეუმში!